პირველი ნაბიჯი, რომელიც თქვენ გადადგით შეერაულ ძალებში, თავდაცვის ძალების მეთაურის, ძალების და სამხედრო განათლების სარდლობის სარდლის სახით. გეოცავთ კურსის დაწყებით დასრულებას. წარმატებებს გისურვებთ. წარმატებებს გისურვებთ. ყოველ საუკეთესო სურვებში. მადლობა. მსახურები საქართველოს. ბაზა ალგეთზე დასრულდა მორიგი საწყის საბრძოლო მზადების კურსი, რომელიც მიმდინარეობდა 10 კვირის მანძილზე. კურსი იყო წარმატებული, თავდაცვის ძალებს შეემატება დღესდღეობით 300-ზე მეტი სამხედრო მოსამსახურე და ჩემთვის ყველაზე დიდი პატივია, რომ ამ ცენტრის მეთაური ვარ. ყველა მათგანს უსურებ წარმატებებს, როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე სამსახურების საქმიანობაში და მადლობა მათ ოჯახებს ესეთი კარგი ადამიანების აღზრდისთვის. დიხანია მინდოდა, ვიყავი სტუდენტი, შემდეგ მყავს ორი შვილი, მცირეწლოვანი, მათ უზრდიდი და შემდეგ როდესაც მომიცა იმის საშუალება, რომ ყოფილიყავი იქ სადაც ვარ, ვთვლი რომ იქ ვარ, სადაც უნდა ვიყო. ვარ ძალიან კმაყოფილი. მინდა მადლობა გადაუხადო თვითონ ჩვენ ინსტრუქტორს, ასევე მეთაურს. ვარ ძალიან ამაყი. იმით რომ დღეს მაცვია ეს ფორმა. ფიქრობ რომ ეს არის დასაწყისი იმ მიზნისკენ და გზა იმ მიზნისკენ, რომელიც ავირჩიე. მინდა უსურო ყველას წარმატება. ვიყოთ ერთიანი, რადგან ეს იქნება საფუძველი საქართველოს ერთიანობის. ყველა ვაჟკაცს, განსაკუთრებით ახალგაზრდა ვაჟკაცებს, ახალგაზრდა მებრძოლებს, რომლებშიც მართლა ქართული სულია და მართლა ქართული გულია, ქართული სისხლიჩქებს, ყველას უსურებ, რომ შემოვიდეს თავდაცვის შეიარაღებული ძალების შემადგენლობაში, რადგან ჩვენ საქართველოს ყველაზე მეტად ეხლა ჭირდება ხარშიტკომა და ერთმანეთის სიყვარული და ერთმანეთის გატანა.